მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას მე ვარ რაზორებალი, ხოლო დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვესწრებით ისევ და ისევ შაბათის ადმინაბიუზს, მაგრამ ცოტა გვიანდებ რა. სანამ ეს ვიდეო დაიწყება და თვითონ ადმინაბიუსი და რეაქციები და რამე რუმეები, ჩემი თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ჩემი თხოვნა იქნება მეგობრებო, რომ ასევე შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ყველას წინასწარ უდიდესი მადლობა, ვინც ადგებით, მაგით შეწუხდებით და შემოხვალთ ჩემ Discord სერვერზე. ასევე მეგობრებო, იაქტიურეთ ხო უნდა არის. ნუ კი ავედით წინა ვიდეოზე 200 ლაიქზე, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით, მაგრამ იაქტიურეთ, რადგანაც ახლა ძალიან მალე გავათამაშებ Six Sevens. მოკლედ, ეს თვე როგორც კი დასრულდება, დავდებ ვიდეოს, სადაც გათამაშდება ჩემი Six Seven-ი ბაზიდან. და ჩვენმა ძმაკაცმა სემიმ დაგვიწერა, რომ ადმინაბიუსი დაიწყება 3 წუთში. ნუ რა ვიცი მეგობრებო, დღეს ამ ადმინაბიუსში მაქვს მე ძალიან ბევრი გეგმები. პირველი გეგმა არის ის, რომ დავითრიეთ ორი ჩიკლეტერა და როგორც მოგეხსენებათ, ბრეინროტებიდან ყველაზე მეტად მე მიყვარს ჩიკლეტერა, ბიჩკლეტერა რა. ამიტომაც გავაკეთებ ისეთ რამეს, რასაც ყველა ჭკვიანი ადამიანი იზამდა. დღეს, როდესაც ადმინაბიუსში ივენთები ჩაითვება, გავაკეთებ ჩიკლეტერას რიტუალს და გამოვა ლოს ჩიკლეტერა და შეიძლება ძალიან ბევრი მუტაციებიც აიტყას. ასევე ცოტა კანფეტებიც შევაგროვე ადმინაბიუსის დაწყებამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ ივენთებზე ასევე ლაქი ბლოქებს ვიყიდით და აიტყამს მუტაციებს. ასევე მეგობრებო, ასევე დღეს წესით ვერ უნდა გადამეღო ეს ადმინაბიუსი, რადგანაც მქონდა Secret Santa და რო რამე ეს არის, რაც Secret Santa მაჩქვა და ჭიქებს ჯობია. წესით არ უნდა გადამეღო ეს, მაგრამ მიწევს ახლა გადაღება, თან ხუთი ჭიქა დავლიე ხალხო, ხუთი ჭიქა! ისე ვარ, რომ აი ძვლივს ვიყურები და ძვლივს ვლაპარაკობ და იმედია დღეს არ ვინანებ ამ ადმინაბიუსს. მოდით ახლა მეგობრებო დავიწყოთ ჩვენი ადმინაბიუსი და როდესაც სემი უკვე დაიწყებს ივენთების ჩართვას, მაშინ დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო. Hi everyone, welcome. Welcome, welcome სემი. ეხლა დაიწყე ივენთები და ეს თაქოს რაღაცა ჯერ კიდევ არ გაყიდულა. როგორც გავიგე, თაქოს სამშაბათს სემის ქონდა ძალიან ცუდი რეცეპტი გაკეთებული იმისათვის, რომ Swag Bros გამოეშვა და როგორც ჩანს მართალი ყოფილა, რადგანაც ჯერ კიდევ არ გაყიდულა რა. ბევრს არ აქვს, ისეთი ბრეინროტები არის შიგნით შესული, მაგრამ მაგ რეცეპტში მყავს მარტო Six Seven-ი და მეტი არაფერი, ძმა. ძმა, ტონ, სიმონ და ეგ Six Seven-იც გათამაშდეს უნდა წესით და აი აღარ მეყოლება, ხო მყავდა და აღარ იქნება. კაი, ასევე მეგობრებო, დღეს ვაპირებ, რომ ჩემი აკაუნთი დარებით დეს და აგერ ტოტოტო სახური, არა, ტეტეტ სახური გამოვიდა. აიღებს ეხლა შეიტანს ამას ბაზარში, მე აქედან გამოვიტან რაღაცეებს, რაც ჭირდება მას რებითის მერე რომ დაიბრუნოს, შევაგდებთ ამას ბაზარში, დარებითდება და ვსიო, რაც შემალს ექნება კიდევ ერთი ადგილი და მეტი ლაქი ბლოქები დაეტევა. აუ, ალტზე რა გამახსენდა მეგობრებო? აი ამ ადმინაბიუსში ვერ ვახერხებ, მაგრამ შემდეგი ადმინაბიუსიდან მეგობრებო უკვე ჩვენ შეგვეძლება ისიც, რომ ანბოქსინგები გავაკეთოთ, რადგანაც უკვე მესამე ალტ აკაუნთი გვემატება და შეგვიძლია ეგ. მეღირსა მეორე აკაუნთი და აწინ ადმინაბიუსებს რომ ვრჩები ხოლმე, მე დავდებ მეორე ვიდეოს, სადაც მეორე აკაუნთზე რაც ავაგროვე, იმების ანბოქსინგი გვექნება და ეხლა რებითდება ჩემი ალტ აკაუნთი და იეს! როგორც ხედავთ მეგობრებო, ადგა ჩემი ალტ აკაუნთი და დარებითდა და მოემატა ადგილები მეტი ლაქი ბლოქებისთვის. ძალიან მაგარია მეგობრებო. აი ზებუნებრივი არის. კაი, ეხლა როდესაც რამე ესეთი მაგარი მოხდება, დაგიბრუნდებით. კაი, ჩემი ალტ აკაუნთს ტუნტუნგი დარჩა, ეხლა გაიტანს ამ ტუნტუნგს. ხო, და ე, დაიც ლაქი ბლოქები გამოდის, ამის დედამ ამას არ გავუშვებ მეგობრებო, შევაგდოთ ბაზა. ივენთები ჩაითო, რა მაგარია და დადგა დრო რომ ანბოქსინგები გავაკეთოთ და რაღაცა ახალი ივენთი ჩაითო მე მგონი. მაგრამ ჯერ ლაქი ბლოქებს ვიღებთ და მერე ვამოწმებთ ყველაფერს. ეს რა ქნა ჩემმა მიკროფონმა ძმა, ვიღებთ მეთქი და ხმები გაუშვა ძმა. ანბოქსინგის დროა მეგობრებო, ეხლა ვხსნით ოქროსფერ ფესტივალურ ლაქი ბლოკს და რამე წესიერი. ეს რა არის? აუ რა კაი რამე დავაგდეთ, მაგრამ მუტაცია რო ქონოდა გაასწორებდა და ეხლა ამის გამო წაშლა მომიწევს. მუტაცია! დაიცა, დაიცა. ესა დაიმატა. ეს რაღაც ახალია, ხო ხალხო? კი, აშკარად რაღაც ახალია და ეს მოვაშალოთ ვაფშე ბაზიდან, მეზიზღება ამის ყურება. აბა კარგად და ახლა მეგობრებო, ვფიქრობ, რომ დადგა დრო იმის, რომ დავიწყოთ ჩემი კომენტარების წაკითხვა. მანამდე თან ჩემი ალტ აკაუნტის გახსნის ლაქი ბლოკებს. რა გაწერია, შენი გამოცერი ვარ. ნუ დამატებაზე ძალიან ბევრი მიწერთ ხოლმე კომენტარებს, მაგრამ მეგობრებო, მეზარება ხოლმე თქვენ რომ დაგიმატოთ, ამიტომაც თუ გინდათ რომ დაგიმატოთ მე, რაც უნდა ქნათ არის ის, რომ მაქვს Roblox-ში თამაში, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და მანდ შევდივარ ხოლმე. თუ მანდ დაგვხვდებით, თხოვეთ რომ გეხვეწებით დამიმატე მეთქი და მანდ დაგიმატებთ. დამავიწყდა ის, რომ ახლა მაქვს მე ანბოქსინგი, რის გამოც დროებით კომენტარების წაკითხვა უნდა გადავდო ბოდიშით, მაგრამ მოდი ნახოთ რას დავაგდებთ. Los Bombinitos გადააშენე. Los Orcalitos, ესეც გადააშენე. Los Tuntunxitos რო არის, ეგეც გადააშენე. მყავს უკვე ჩვეულებრივი ტუნტუნგი, რომელიც ლოსზე მეტს აკეთებს ისე და რატო ვერ ხვდები? ძმა, ანუ სერიოზულად ვკითხვა მაქვს, აი ხო არის ჩვეულებრივი ტუნტუნგი და ეგ აკეთებს 1 მილიონს, მაგრამ ლოსი რატო აკეთებს მაგაზე ცოტას ვერ ხვდები მე? და ეს რა არის, მაგასაც ვერ ხვდები ახლა, რაღაცა დაამატა game mode-ი, არ ვიცი მუტაციაა თუ რა არის, მაგრამ არაფერს არ შვება, გაყინულები არიან ეს ირმები ერთ ადგილას. ამიტომაც მეგობრებო, დამიწერეთ ვისაც შეგიძლიათ და ვინც იცით თუ რა არის ეს. მანამდე კი მოდი გავაგრძელოთ ჩვენი კომენტარებით. პუფ ბაზს ვაფშე ვალუე არ აქვს, ეგ დრაგონში რო გაცვალა იყადავა ძმაკაცმა მისმაო. რავი ძმა, ლეჯენდარი ბრეინროტი არის და ფიშინგი რამდენი ხანია თამაში დამატებული არის და მე ერთი არ დამიგდია, ერთადერთი გამომწერმა მაჩუქა და რა ვიცი, ჩემთვის იშვიათი არის და წესით ეგრეც უნდა იყოს და ხალხს გონია რომ არ არის იშვიათი. კაი, ვნახოთ შემდეგი კომენტარი რა გვაქვს და ეფექტი რა მაგრა დაიმთხვა. საუკეთესო ხარ. ჰი სენპაი, თემო სენპაი, რეზო სენპაი, საუკეთესო ხარ. კაი, ღადაობის გარე შენ მადლობა დიდი აი ამ კომენტარისთვის. მართლა ჯიგარი ხარ. ეს ღადაობა იმედია არ გეწყინება, მაგრამ ყველაფერი ხუმრობა იყო და მაინც მადლობა აი ამ კომენტარისთვის. და ეს რატო წაიღო ამან? ნუ ალბათ ამერია სხვა კლავიატურაში და Brainrot Express-ი მოდის და ეხლა სემიმ ჩატში წერან თქვა ის რომ შეგვიძლია ავარჩიოთ წავიდეთ თუ არა და რენდომზე აღარ იქნება ეგ რა. აი ეს ავტომატურად ნებისმიერს უშვებ და ეგრე აღარ იქნება. თუ ჩავჯდებით, ანუ მივდივართ, თუ არა და ვრჩებით აქ. ნუ მთავარი აკაუნთით ვაპირებ რომ წავიდე და alt აკაუნთი აქ უნდა დავტოვო რომ აქ თუ რამე გამოვიდა, აი ძალიან მაგარი. არა მგონია რამე გამოვიდეს, მაგრამ ხო არის შანსი ეხლა მაგალითად დრაგონი გამოვიდეს უცებ. ადგება და წაიღებს თავისუფლად. თან ეს კაი რაღაცა დაამატა სემიმ და წავედით და ეხლა თან ავხსნი თუ რატომ არის ყველაზე მაგარი რამ რაც სემიმ დაამატა ამ განახლებაში. მოკლედ მოგეხსენებათ რომ ადრე იყო ასეთი რაღაცა რომ თუ არ ჩაჯდებოდი მაინც წახვიდოდი, ავტომატურად წახვიდოდი Brainrot Express-ის სამყაროს, სადაც საჩუქრებს აიღებდა რაღაცა. ეს რა არის? რაღაც ახალია, დაიცა ავიღოთ. დაიცა. ამას ეხლა შევიტან აი აქ. ხო და ასე ყველა რომ ვიდიოდით, შეიძლებოდა ნებისმიერ დროს, როდესაც ბაზაში არ ვიყავით, ანუ მთავარ მაპზე დასპავნებულიყო რაღაც მაგარი, როგორიც არის დრაგონი მაგალითად. და ვერ აიღებდი იმ დრაგონს ან რამე კაი ბრეინროტს, რადგანაც უკვე აქ იყავი და გაჭედილი იყავი რა აქ. ჩატში რა ამბავია? აქაც ასპავნებს სემი? ანუ იქ ალტი ხო დავტოვე ჩემი ალტ აკაუნთი და მანდაც ასპავნებს რაღაცეებს, ძმა შეხედეთ ჩატს დააკვირდით. ჩატი გაგიჟდა ხალხო და ალტი ბიჭო მართლა გამოდის, ოღონდ ვერ განახებთ ეხლა ალტ აკაუნთზე. ელტ რა ალტ აკაუნთზე. ელტი არა LG კიდევ. და იმიტომ ვერ განახებთ რომ ახლა ამ აკაუნთით ვიღებ ვიდეოს ეხლა რასაც უყურებთ. მთავარი აკაუნთით და ალტით არ ვიღებ, თორე ალტით რო ვიღებდე გამოჩნდებოდა ყველაფერი. გეტყვით მეგობრებო რასაც უშვებს, alt აკაუნთზე უშვებს მეგობრებო Los Lucky Block-ებს და მოკლედ Lucky Block-ებს უშვებს რა ყველანაირს. დღეს მეგობრებო ვბანაობთ ამ Lucky Block-ებით, რადგანაც ცალკე მაქვს რაღაც კამფეტები შეგროვებული და მაგითაც ვიყიდით რა რამე Lucky Block-ებს. და რამე როგორ უნდა დავაგდო ეხლა, აი მინიმუმ 100 Lucky Block-იდან. არა რა 100 ძმა, ძალიან გადავაზედმეტე მეგობრებო, მე მგონი აი მინიმუმ 50 ლაკი ბლოკიდან როგორ უნდა დავაგდო რამე კაი ბრეინროტი. კაი, მაგას ვიტყვი. 50 ხალხო, ეხუმრებით? 5000-იანი წარმოიდგინეთ. ნუ კაი, ეხლა დრო რო არ დავკარგოთ, რასაც ვიზამთ არის ის, რომ როდესაც დავბრუნდებით უკვე ჩვენ ბაზაზე, მთავარ მაპზე, მაშინ დაგიბრუნდებით რა. წავედით მეგობრებო, როგორც იქნა, მივდივართ ახლა მთავარ მაპზე და საჩუქრების ანბოქსინგიც გვექნება და ვფიქრობ ლაქი ბლოკებსაც ვიყიდით. სანტა მოდის მეგობრებო სამ წამში და მოვა და ჰო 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 იტყვის. კაი, ჩამოვაგდე ხა საჩუქრები დღეს, რას აკეთებ? აი რას მიკეთებ? ღუპავს ე ჩემის ა? კაი, არ მყიდულობ, მე ვიყიდი მაშინ, აი ორივეს და გამოვაგდებ, აი გამოდი. კაი ეგრე გამოდი. გამოდის მე მგონი უკვე ჩვენი ლაქი ბლოქი და გამოვიდა მეგობრებო და ეხლა მუტაციები უნდა აიტყას უეჭველი. მანამდე ეხლა წავა ჩემი ალტ აკაუნთი და იყიდის ფესტივალურ ლაქი ბლოქებს. ოპა, საჩუქრები ჩამოაგდო სემიმ, ნუ სემიმ რა, სანტამ ჩამოაგდო. სანტა სემი როგორც გინდათ ისე დავძახეთ და სპაიდერი გამოვიდა ჯერჯერობით მარტო. აბა სხვები რა გამოვა? გიფთინი სპაიდერინი ისევ? კაი. რაღაც მუტაციები დავინახე. კაი, ამან არ აიტყა, მეორე ხო არ აიტყა. აიტყა, მაგრამ ძალიან ცოტა. არა და რა ახლოს იყო რო არ გამეყიდა. გტხავ. ამ სპაიდერმა მაინც აიტყას რო არ გავყიდო. აი ნახე ძმა, ხო გაუარა? თავზე დაუარა და მაინც არ აიტყა მუტაცია. როგორ ძმა? აუ წინა მართლა რა ახლოს იყო ოქროს ისედო მუტაცია და ის აიტყა, სისხლის ტრეილი აიტყა, მეტი არაფერი. აი რამე კიდე რო აიტყა, ძალიან გიჟობა იქნებოდა უკვე. კაი, მანამდე ავაგროვოთ, ე! 7 მილიონი წამში. აუ ამა რო არ აიტყას. ვაიმე! ვაიმე რას ვიგინებ? აიტყი დროზე შენ და ჯობია. ბაზაში რო შევალ, დამხვდეს ერთი მუტაცია ან ტრეილი მაინც. აი არ მაინტერესებს. შევიდე ეხლა. ლაქი ბლოქები გამოდის ჯერ. ჯერჯერობით გადამიჩები. კაი, კიდევ რამე ხო არ გამოდის. კაი. როგორც ჩანს მეგობრებო, აღარაფერი აღარ გამოდის. ახლა შევალ ბაზაში და ჯობია რომ ეს 7 მილიონიანი ბრეინროტი დამხვდეს მეგობრებო მუტაციით ან ტრეილით. თორე ამას კარგი დღე არ ეწევა და მანამდე მეგობრებო, მოდი გავხსნათ რაღაცეები და ვნახოთ რას დავაგდებთ. ეს რა არის ხალხო? კი მყავს ეს სანტინო ჰოტსპოტი, მაგრამ 15 მილიონს აკეთებს, მუტაცია აიტყა და ნუ ტრეილი. 15 მილიონი, ვაიმე, ეხლა რაც მაინტერესებს იმან მუტაცია აიტყა თუ არა. არც ვაგინებ, პროსტა ჩვეულებრივად წავშლი, რადგანაც ნახე რა დავაგდეთ. 15 მილიონს აკეთებს წამში, კარგი არის, ბევრი მყავს 15 მილიონიანები, მაგრამ ერთი რო შემატოს არ მოხდება. აწყენს ჩემ ბაზას? რამე მოვა, ეხლა აწყენს ჩემ ბაზას თუ რა? დროზე ეხლა წავიღოთ ეს და შევიტანოთ ჩემს ბაზაში. კეთილი იყოს შენი მობრძანება. მოდი მანამდე ისიც გადავხედოთ. აქ კიდე რამე ხო არ არის? კი, არის. გავხსნათ ლაკი ბლოქი და მერე გადავხედოთ იმ 7 მილიონიან ბრეინროტს. არა, ხო შეეძლო ეხლა იმ 7 მილიონიან ბრეინროტს რამე მუტაცია აეტყა, მაგრამ აი იცი რა პონტია ხალხო? კაი, შემოწმების დროა ჯერ თუ აიტყა. ლაკი ბლოქი მქონია და იმან არ აიტყა. კარგად შენ. იცი რა პონტია ხალხო, ჩემ ნერვებზე არის ეს ივენთები. აი მე ხო კარგად მიტყამს და გადამიტანა ერთი 10 ჯერ. გადამიარა ამ ივენთებმა 10 ჯერ, რა იყოთ ძმა? იუთუბერი არ გინახავთ იმაში, სთივ ბრეინროტს რო თამაშობდეს თუ რა არის ძმა? რა პონტია ჩემი კაი? და მართლა რომ რაღაც კაი ბრეინროტი გამოდის და შეიძლება რომ მილიონებზე, არა რა მილიონები, მილიარდებზე მეტი გადაიხადოს თუ რამე ერთი მუტაცია მაინც აიტყა. აი მაგაზე უკვე მევაჭრება ეს თამაში. მევაჭრებაში კიდევ გულისხმობ იმას, რომ მე არ მიცელს და იმ ბრეინროტებს, რომლებიც გამოდიან, აი 7 მილიონიანები და რაღაცები, ყველას იცელს მოკლედ. ერთ ასევენში მე როგორ არ უნდა ამიცირო და ის როგორ უნდა აიცილო, აი რაღაც კაი ბრეინროტები რო გამოდის, აი რატო? რატო ვერ ხვდები? ჩაწყობილია ხო სემი? მოგაკითხავს აქში. მოვალ და ნახავ, შენ მაგარი დაგერხა. კაი, კიდე რამე გამოდის? თაქო ლაქი ბლოქი. კაი, შეიტანს ეს ჩემი ალტ აკაუნთი. ნუ ამ ლაქი ბლოქს და მერე ანბოქსინგი გვექნება. უიმე მეგობრებო, რა გამახსენდა, კიდევ მაქვს რაღაც თქვენი საინტერესო კომენტარები წასაკითხი და მოდი ჩაუჯდეთ ზედმეტი შესაძლებლების გარეშე. აუ, რა კაი ხმა გაქვს. აუ, რა კაი ხმა გაქვს. ჰი, რა კაი ხმა მქონია. ისა და მთლიანი პაკეტი ხო არ გინდა ჩემი ხმის? აა ბიჭო! ხალხო, რამდენი უყურებთ და არც ალაიქებთ და არც იწერთ ადამიანს. შრომობს ეს კარგი ადამიანი და აიყვანეთ 2000 გამომწერზე რა? გულის იმოჯი. აბა, როგორ შეიძლება, აი როგორ გაბედეთ? ეს არის უთავმოყვარეო. ბიჭო, რას დებისთავ? როგორც ხედავთ მეგობრებო, ვიწყებთ უკვე რიტუალს, რადგანაც ზემი ჩართო რაღაც ივენთები, რაც ძალიან მაგარია ჩვენ და აი ზებუნებრივი ხალხო, ზებუნებრივი. მანამდე კი ბექას მინდა მადლობა გადავუხადო იმისათვის, რომ ასეთი კომენტარი დამიწერა. ნუ კი ვეღადავე მაგ კომენტარზე, ასე რომ ჩავთვალოთ, მაგრამ მაინც კარგი კომენტარი იყო, მომეწონა. დიდი მადლობა ბექა ამნაირი კომენტარისთვის. მართლა ძალიან კარგი კომენტარი იყო. და მართლა ვაფასებ ამნაირ რაღაცებს, რომ აკომენტარებთ ხოლმე. და იმედია, ხანდახან რომ ვღადაობ ხოლმე კომენტარებზე, ეგ იმედია არ გეწყინებათ თქვენ და არ იწყენთ რა. ოპა, მეგობრებო, წავიდა ეხლა რიტუალი ჩატარდა და ეხლა ლოს ჩიკლეტერა დასპაუნდება და გეხვერწები. აი ზებუნებრივი ის რო გამოხვიდე ჩიკლეტერა, რამე არ იტყი, ერთი რამე მაინც. აი წინაზე რიტუალი ხო გავაკეთე, გამოდის ე? წინაზე მუტაცია ედო, მაგრამ ტრეილები არაფერი არ აეტყა, მაგრამ მაინც ბევრს აკეთებდა, რადგანაც დაიმონდი ედო, მაგრამ ამას არაფერი არ უდევს. აუ ახლა მაგარი გამიტყდება რამე თუ არ აიტყა ამან. აი წვეთში ვიძახი, ოღონდ აი ძალიან გამიტყდება. გეხვეწები რამე აიტყი ახლა. რამე აიტყი ლოს ჩიკლეტერა. ნახე რამდენი მუტაციებია ჩართული, ერთი მაინც აიტყი რამე. არ იტყავს? აუ ვიყიდი და გეხვეწები, გეხვეწები. რაღაცა აიტყა, რაღაცა აიტყა. ოპა! 42 მილიონი გადაო! ბიჭო, საუკეთესო ბრეინროტი, ნუ ჩიკლეტერები რაც მყავს ამ დროისთვის ძმა. მი ჩიკლეტერა ხომ მყავდა 26 მილიონიანი, მაგასაც უსწრებს, ამას შეხედეთ ბიჭო! ამას ავიტან ეხლა მესამე სართულზე და აი არ მომპყაროთ ეს რომ დაგერხევათ. გეუბნები დაგერხევათ. თან რაღაც ახალი ტრეილი აიტყა და 42 მილიონი. აუ ღირდა ეს რიტუალი ძმა. კიდევ კაია ეს ადმინაბიუსის არ გამოვტოვე, ნახე. რა, რას გავმაზავდი ეხლა რომ სეკრეტ სანტაზე დავჩენილიყავი რა. ან ჩამეძინა ეხლა სახლში მომოსულიყავი. ძალიან მისყიდებოდა ისედაც თავი და ეხლა ამ ყვილმა უფრო გამიხეთქა ეს თავი ჩემი. თან მოგეხსენებათ ხუთი ჭიქა მაქვს დალეული. ხუთი ჭიქა. ძალიან ცუდად ვარ ხალხო. ხუთჭიქიანი ვარ, არ დამცინოთ მართლა. მაგრამ რა ვქნათ, ასე არის სამწუხაროდ, ასე ვარ. ისეთი რამეა, რასაც აი მეც ვერ შევცვლი რა, აი რომც მინდოდეს, ვერ ავდგები და ვერ შევცვლი, გინდა თუ არა, 100 ჭიქიანი ვიყო მეთქი. ნუ ცოტა ამოჭერი კადრი და უკვე სრულდება ადმინაბიუსი, მაგრამ დაგვრჩა რაღაც ლაქი ბლოკები გასახსნელი და ამოვჭერი იმის გამო, რომ დანარჩენი კადრები იყო მეგობრებო ძალიან დებილობა, ვაფშე არაფერი არ ხდებოდა ისეთი. ამიტომ რაღაც ბოლო ის დარჩა რა, ლაქი ბლოკები და მაგის ანბოქსინგი რო გადამეღო, ვფიქრობ სწორი იქნებოდა და ბოლო არის რა. და იმედია რამე საქმიანს დავაგდებთ. ერთი რაღაც დავაგდეთ დღეს კარგი წესიერი მარტო. ასევე Brainrot Express-იც მოდის და წაგვიყვანს ახლა ხალხო. მაგრამ ჯერ ჩვენ გვინდა ანბოქსინგი რა. ნუ ერთი ცალი კაი რაღაც დავაგდეთ დღეს და ერთი დავქრაფტეთ. ნუ რიტუალით. ნუ კაი რაღაცა იყო რაც დავქრაფტეთ, 40 მილიონს აკეთებდა და ძალიან მადლობელი ვარ, მაგრამ აქედანაც რო დავაგდო, ეხლა არ მაწყენდა, ხო? და მიდის მალე? რამე ხო არ დამრჩა? რამე ხო არ დამრჩა? ჩქარა, ჩქარა! რატო ვერ ვჯდები? რა შვება? რა შვება, ბიჭ? რატო დამარესეთა? რა შენი დე.